გინდა რეკლამა ისე გაუშვა, რომ შენმა გამომწერებმა საერთოდ არ ნახონ, არამედ მის გარე აუდიტორია, რომელიც მაინც რელევანტურია შენს პროდუქტთან და ბიზნესთან. ეს კეთდება Ads Manager-ით და ეხლა გაჩვენებ როგორ გააკეთებ. როცა გადახვალ აუდიტორიები, შედი custom audience-ში და დააჭირე Instagram-ის ანგარიში. მონიშნე პირველივე. ეს არის შენი გამომწერები. დაარქვი რამე სახელი, მაგალითად დავარქვათ 30 და დააჭირე create audience. ზადაა შეიქმნა. ეხლა როცა დაიწყებთ კამპანიის შექმნას, არ ვიცი, ნებისმიერი კამპანია და გადახვალთ აუდიტორიებში, ნახეთ. ხო არის აქ include, ანუ რაც უნდა შევიდეს. და არის add exclusions. დააჭერთ exclude people, exclude people და მოვნიშნავთ ჩვენს გამომწერებს. ანუ გამოვრიცხოთ ჩვენი გამომწერები რეკლამის გაშვებისას. ანუ რეკლამა რო გაეშვება, ამ რეკლამას ვერ ნახავენ ჩვენი გამომწერები.